ჩვენთან დამიკავე. ერთი წამი. აი. ერთი წამი. მაინტერესებს, ესე იგი 359 ავტობუსში ერთი წამი შეხედეთ რა ხდება რა. აი ხა აქ რო უნდა ადამიანს ასვლა, როგორ უნდა ავიდეს, ერთი ძალიან მაინტერესებს, პიკის საათია. კი, კაცკი, აბა რაღაცა ხო უნდა გავა. აი ხა სახში მიდის ხალხი, მეც მინდა სახში წასვლა. ყველას ეჩქარება ბავშვებთან. აი აქ როგორ უნდა ავიდეს? სამა, ხო, არა, ქალაქი დგას. ქალაქი დგას. ესე იგი, მთელი ვაკე დგას. ავტობუსებში აი ეს ამბავი ხდება. აი ეს ამბავი ავტობუსში. ვერ ახვალს შიგნით. კახი კალაძე. აი მოვძანდი აქ და ნახე როგორ მუშაობს ეს ბასლაინი. ბასი მაინც დაამატე. ავტობუსები მაინც დაამატე, რომ ხალხი ავიდეს წესიერად შიგნით. ია, რომ საზოგადოება. თუ ტრანსპორტი თვითონ, თვითონ. აი ხა შეხედე. რამდენი უნდა გამოტოვო? რამდენი ავტობუსი უნდა გამოტოვო? იმისთვის რომ აქ ახვიდე. გინდა მანქანით წადი. და გინდა იმით წადი, რა ქვია? გინდა ავტობუსით. სახში მაინც ვერ მიყვალ დროზე. ამაშია თბილისის ტრანსპორტის პრობლემა. აი ხა აქ რო ადამიანი ავიდეს, უნდა მოყვეს უბედურებაში და წყლეტვაში. რა არისა, ომია თუ რა არის? აა, შეხედე. ეს საბუთი. არა, ბარათაშვილზე მიდის. მაგით უგეშერება რა? არ ვიცი ხა, არ ვიცი, არა, ეს არგუმენტია, რომ ვიცი, ასლაინები გავაკეთეთ. კი ბატონო, მაგრამ ماشي, ეს ماشي, ეს ხო ნორმალურად უნდა იმუშაოს ამან, არა. 90-იანებში მახსოვს ესეც. 90-იანებში მე აი ამ ხელო ვიყავი, აბრუნდავდი. შეხედეთ რა ხდება, ხო? აუ, მაგარი უბედურება. რაც გამოტოვებული გაქვთ, ხო? ხო. არა, არაფერი დიდი არ უნდა, აქ უნდა просто გამოსეირნება. ესე იგი, კახი კალაძე, აქ საჭიროა უბრალოდ გამოსეირნება, საღამოს შესახთან ხდება ეს ყველაფერი. ხო, ვერ ჩავიწერე ეს. აქ საჭიროა მარტო გამოსეირნება. ო, მე ვერ შევიგი. ხო, გამოისეინოს მაგის სახლი, აქ ცხოვრობს ე? ხო. ეს რა არის? აი საერთოდ რომელი წელი? რა უბედურება? ო. საერთოდ ამ სატრანსპორტო პოლიტიკაზე ხმას ნუ იღებ თქვენ. ხმა, აი ნახე, რამდენი ხალხია დარჩენილი, შეხედე. შეხედე. მეორე და მესამე ავტობუსტოვებს ხალხი. ეს არის პიკის საათის თბილისი. აი ეს არის ეს. და ვიღაცა რომ აქეთ ამხარეს ნახეთ, ეხა მეორე მხარეს 354 ავტობუსი. აბატონო. აბატონო. აბატონო, აბატონო. რამდენი წგინდა იმდენი ავტობუსები მაინც დაამატეთ ხალხო, ხო ჩაკეტეთ მთელი ქალაქი და გადაკეტეთ და ის არის ბლოკადაში არის მთელი ვაკე. ავტობუსი მაინც დაამატეთ, რომ ხალხი დროზე მივიდეს სახლში. კატასტროფაა, ეს არის კატასტროფა. საერთოდ არ გაბედოს ვინმე მწვირი გამოყოს გარეთ. თბილისის საკრებულოდან და მერიიდან გამოეთრიონ აქ. ეს არის ჭავჭავაძის გამზირი და აქ ცხოვრობს ყველა. გამოვიდეს აქ და შეხედოს რა ხდება ქალაქში. ვის საინტერესოს მარტო ფული უნდა გააკეთონ ამ ავტობუსის ტენდერებით? მარტო ამაზეა საუბარი აქ, თორე შეხედეთ, გინდა მანქანაში იჯექი და გინდა ავტობუსში იჯექი, სულეთია. ესე იდგება ხალხი აქ 1 საათი. ამაშია პრობლემა. აი ხა დღეს საღამოს ეთერში მივდივარ და თავზე დავახურებ ამათ. ვერ გავიგე ამ ხალხს, ოჯახი არ, ოჯახები არა, სახში მისვლარ გინდა სადილზე და დროზე, მთელი დღე მუშაობთ ისედაც. ხო? სამარცხვინოები, კორუმპირებული ხროვა ესაა.